მოგესალმებით, გამარჯობათ, გამარჯობათ ძვირფასო ტელემაყურებლებო და რადიო მსმენელებო. თქვენ უყურებთ და უსმენთ გადაცემას სუბიექტური აზრი ნათია მიქიაშვილი. შეუძლოთ არის შაბათპირა. დღეს ნათიას, აი ნათია, არ ვერ ვიტყვი რომ მაინდამაინც ასიამოვნო ცვლილება ახ ნათია გჯობია შენ გარეგნობა, მაგრამ არც მოკრეტენზია. მაგრამ შენ ნათიაზე კარგი პერანგები გაცვიას ბაჩორის მე და მე. არ ვიცი ხო მე ნათიას პერანგები. ნათიას პერანგები უფრო ბლუზები მოსწონს და მაისურები, მაგრამ მე წარგადგინე როგორც ქართული პოლიტიკის იაგუარი და ყველაზე კარგი პერანგების მქონე ქართულ პოლიტიკაში. აი მე ჰუგო ბოსი მაცვია და შენ რა გაცვია? ამ შემთხვევაში მე ჰუგო ბოსი. აჰა, ნუ ოღონდ არა. ერთნაირად ვაფასებთ. ჩვენივრად ვაფასებთ ერთნაირად. ყოველ შემთხვევაში პერანგებს ჩვენი გემოვნება ერთხელა ერთმანეთს. დავით გამყრელიძე არის ჩვენი გადაცემის სტუმარი, მემარჯვენეების ლიდერი. ძალიან ბევრ ამაზე შეიძლება ლაპარაკი. დავიწყოთ იმით, რომ არც თუ ისე მსუბუქი იოლი ზაფხული ჰქონდა თქვენმა იმ ნაბიჯმა, რომ გულისხმობ რომ მოაწერეთ, რომ პირველები რომ იმათ რომ მიასწარეთ, რა ქვია, პორტ არტურიდან საკუთარ ცხენს რომ გამოასწრო, ხო იცი ეს ტიბინი, იმას რომ მიასწარეთ ქრისტიან დემოკრატებს, აღიარებულ ხალხს რომ მიასწარეთ ხელის მოწერა, ამან გარკვეულწლად დაგაზარალათ. ჩემი აზრით ნახოთ, არ ვიცი, ეგ სუბიექტურია, ამას შეაფასებს არჩევნები, როგორც თქვენ შემოდგომაზე ითვლიან ციტილებს. მაგრამ ეხლა შენთან რატომ მიეოლდება, იცი, ბიზნესიდან მოსული კაცი ხარ პოლიტიკაში და აშკარად უფრო გაგვიოლდება ლაპარაკი ვიდრე სხვა დანარჩენ პოლიტიკოსებთან, რომელსაც აი მეუბნები რომ დაგეგმეთ კარგად თქვენი კამპანია, ფული იშოვეთ, ნუწუწუნებთ ფულზე, ჯერ ანუ აი წარმოიდგინე როგორი სიტუაცია, რაღაცა გარიგება რომ გავაკეთოთ, ან რაღაცაზე რომ მოვილაპარაკოთ და გამოაცხადოთ ეს და მერე წავიდეთ და ფულის შოვნაზე მერე დავიწყოთ ფიქრი და საერთოდ დათვლაზე და დაფინანსებით. ეგ სამწუხაროდ ქართულ პოლიტიკას ჩვევია. შენ ეხლა რო იწებ რაღაცას, ლაპარაკობდით ახალ სეზონზე პოლიტიკურზე, არჩევნებამდე რომ უნდა მიხვიდე იმაზე. ფული გააქვს ნაშოვნი თუ არა? დავიწყებ სასიამოვნო ამბით, რომ ამისთვის ნაშოვნი ფული გვაქვს, იმიტომ რომ სხვანაირად კამპანიის წამოწყება შეუძლებელია, არა და ჩვენ გარკვეულწილად ვართ უკვე რაღაცა ახალ ეტაპზე მისული. 10 წელი შეგვისრულდა წელს მემარჯვენეებს, პარტიას და ამასთან დაკავშირებით საიუბილეო ყრილობას ვმართავთ 18 ნოემბერს შალვა და ვამზადებთ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვან რამეს და არა მარტო ჩვენთვის, სხვათა შორის ეს იქნება დოკუმენტური ფილმი ამ 10 წლის მიმოხილვა, რომელიც არ არის მარტო მემარჯვენეების კუთვნილება, ეს არის პრაქტიკულად ამ ბოლო 10 წლის პოლიტიკური ისტორია, იმიტომ რომ არ ყოფილა არც ერთი პოლიტიკური მოვლენა, სადაც ეპიცენტრში არ იყვნენ მემარჯვენეები ამ ხარეს თუ იმ ხარეს ამ პოლიტიკური მოვლენების. ამიტომ როცა ჩვენ ეს მასალები ამოვიღეთ ტელევიზიებიდან და არქივიდან და ნახეთ ეს ყველაფერი, იმდენად ემოციური იყო, იმდენად თან დამდგნველიც, თან ენერგიის მომცემიც, თან პასუხისგებლობით გამშვალული, იმიტომ რომ თურმე რამდენი რამ გაგვივლია და გადაგვიტანი, იმიტომ რომ ამ 10 წლის განმავლობაში სად არ ვიყავით ჩვენ? ახალი მემარჯვენეები ვიყავით პარლამენტის ტრიბუნაზე, ვიყავით სასამართლო დარბაზებში, ვიყავით ქუჩაში, ვიყავით რელსებზე, ვიყავით თეთრსახლში, ბრიუსელში, ნატო შტაბინაში, ყველგან, სადაც საქართველოს საკითხი იხილებოდა, ყველგან ესეთში ვიყავით და არც ისე მძლავრი გავლენა ჰქონდათ პოლიტიკურ პროცესებში. პოლიტიკურ პროცესებში ჰქონდა ძალიან მძლავრი გავლენა. რა ქონდათ? როდესაც დამისახელეთ მომენტი, როდესაც მძლავრი გავლენა ჰქონდათ და მიდაოთ მაგაზე. კი ბატონო, ვიკამათოთ, მე შემიძლია გითხრა, რომ 2003 წლის აი ამ არჩევნებამდე პარლამენტში მთელი პროცესებს ხშირ შემთხვევაში ახალი მემარჯვენეები ვაკონტროლებდით, მაშინ როდესაც ჩვენ იოლი იყო შედარებით. და ნახავ ამის კადრებსაც, ნახავ ამის ფოტოებსაც. ძალიან საინტერესო ფოტოებია, რომ დიდი ხნის წინ საარჩევნო კოდექსისთვის, მაშინაც კოდექსისთვის ვიბრძოდით ოღონდ სხვა შემადგენლობასთან ერთად. მე, სააკაშვილი, ჯვანია და ასე შემდეგ, ის მიტინგების, მანიფესტაციები და ასე შემდეგ. ამიტომ მოვიდა დრო, რომ ეს ყველაფერი რაღაცნაირად გავიაზროთ, შევაჯამოთ. ძალიან საინტერესო ფოტოალბომის პრეზენტაცია გვექნება ორშაბათს, მაგრამ თავისთავად ფაქტია, რომ ეს ეტაპი უნდა დასრულდეს და ჩვენ სულად ახალი სტრატეგია, ახალი ხედვით წავიდეთ ორშაბათს. თქვენ არ გაქვთ არანაირი იმედი იმისა და თუ გაქვთ გამიკვირდება საღი ადამიანებისგან, რომ 2018-ში უმრავლესობას მოიპოვეთ პარლამენტში. შანსი, მაგრამ გვაქვს პრეტენზია, რომ სერიოზული წარმომადგენლობით ვიყოთ. 20 კაცი მაქსიმუმ, მეტი არა. მე ვფიქრობ, რომ ჩვენი პარტიისთვის ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მიზანი და ამოცანა და თუ სხვა პარტიებიც ასეთ შედეგზე გავლენ, მე ვფიქრობ, რომ ერთად ძალიან საინტერესო. რატომ უნდა მოგცეთ ხმა? აი, რა სტრატეგიას ირჩევთ?
სოციალურ უფრო მიაწვევებით, რას ფიქრობთ? რატომ ამბობთ? შალვა, მე დღეს შემიძლია უკვე ვილაპარაკო იმ სტრატეგიაზე, რომელზეც პრაქტიკულად ბოლო 8 თვის თითქმის 1 წლის განმავლობაში მუშაობდით და საერთაშორისო ორგანიზაციებში. მოკლედ ვილაპარაკო. კი, მოკლედ გეტყვი, ძალიან სერიოზული დახმარება გაგვიწეს. ჩვენ ერთი რამ დავინახეთ, როცა გავაანალიზეთ, რომ არ შეიძლება პრეტენზია ქონდეს მთელ საზოგადოებაზე, მთელი ელექტორატის მხარდაჭერაზე, იმიტომ რომ ძალიან მრავალფეროვანია და ეს მხოლოდ სახელმწიფო პარტიებს ხელეწიფებათ, რომლებიც სხვადასხვა მექანიზმებით და რესურსებით შეულობენ ხმებს. არა, ასე ვთქვა, წესიერი გზებით იგდებენ ხელშეკრულება. რეალურად შეუძლებელია ეხლა თქვა სიტუაციაზე ყველაზე კარგი და ასახსნელია ლეიბორისტის ელექტორატი, რომელიც არის შედარებით სხვა ტიპის ელექტორატი, იმას მემარჯვენეები მოწონდეს. ასევე არის საზოგადოების გარკვეული ნაწილი, რომელიც წმინდა სახელმწიფოა, ეს არის პოლიცია, ჯარი, დევნილი, რაც არ უნდა გასაკვირი იყოს და იგივე პენსიონერის დიდი ნაწილი დღეს ჩვენ გამოკვეთეთ, შევისწავლეთ, ძალიან საინტერესო კვლევები ჩავატარეთ და ჩვენ აქცენტი გავაკეთეთ ეკონომიკური საქმიანობით დაკავებულ ადამიანებზე, ანუ მცირე ბიზნესზე და მე დღეს შემიძლია ღიად ვთქვა უკვე, ჩვენ პოლიტიკურ პროგრამას ერქვევა ახალი მემარჯვენეები მცირე ბიზნესისთვის. რას პირდაპირ? ანუ ეს ძალიან ამის პრეზენტაცია ცაკია დაგეგმილი 12 ნოემბერს, მაგრამ თავარი მესიჯი ჩვენგან იქნება, თავარი გზავნილი ამ ადამიანებისთვის, რომ ჩვენ ვიქნებით ამ ადამიანების ლობისტები, ამ ადამიანების ინტერესების დამცველი და გვაქვს ძალიან კონკრეტული წინადადებები, როგორი პირველი ეს ეხება იმ ტერორის შეჩერებას, რაც გამოიხატება სისხლისამართლებრივი დევნით, წინასწარი პატიმრობით და ჩვენ გვაქვს ამასთან დაკავშირებით პაკეტი მთელი ინიციატივებისა, რა უნდა გაკეთდეს, რომ შეწყდეს. ეხა მე მაქვს პრეტენზია, რომ სხვა ბევრ პოლიტიკოსზე უკეთ კარგად ვიცი ბიზნესში რა სირთულეებია, როგორ არის, როგორ იწყება ბიზნეს სტარტაპი, იმიტომ რომ თავის დროზე მართლა ნულიდან მაქვს დაწყებული. შეიძლება დაგეხმარა ახლა ეგრე არ არის? არა, მე დავიწყე ბერად უფრო ადრე და ძალიან ბევრი პრობლემა შემიძლია თავის დროზე დაგეხმარა და თარგამაძე. იმიტომ რომ არა, გახა თარგამაძესთან, კარგი ახლა. დაგეხმარა, მე ცუც კი არ ვამბობ, დაგეხმარა. რატვირთიც შემოდიოდა საქართველოს ტერიტორიაზე, ალდაგშივნა თარგამაძე არაფრიშუა შე არიყო მასთან. ეს იყო საერთაშორისო პროექტი, ძალიან საინტერესო, ძალიან მნიშვნელოვანი ქვეყნისთვის. და მაშინ ის მიდიოდა თავიდან ბოლომდე გარეთ და ჩვენ წამოვიღეთ. მაგრამ კიდევ ერთხელ ამბობ, ექსკლუზივი კონტენტი. დღეს ყველაზე დიდი პრობლემაა, რომ ქვეყანაში საშუალო ფენა საერთოდ არ არსებობს. არის უმეტესობა არის სიგარებეში ყოფი, ცირე ბიზნეს დაწყება ცდილობენ, მაგრამ ვერ ართმევენ თავს, იმიტომ რომ რეალურად არის მონოპოლიზირებული ბაზარი, რეალურად საფინანსო სტრუქტურები და ძალოვნები არიან დაკავებული იმით, რომ ტერორი მოაწყონ და დღეს მაგალითად ჩეკი და სალაროს აპარატი არ არის ერთ-ერთი მთავარი ინსტრუმენტი შალვა იმისთვის, რომ დაატერორონ ცირე ვაჭრობა. გარევაჭრობას დართავთ ნებას მაგალითად, თქვენ რო ხელ გენციფებოდით გარევაჭრობას, ისევ აღადგენდით როგორც ეს იყო ადრე? არა, ქაოსის მომხრეები ჩვენ არა ვართ, რა თქმა უნდა, გარევაჭრობას აქვს თავის წესები და მე კარგად ვიცი და სულ აკვირდები ხოლმე. თქვათ იგივე პარიზში, იგივე რომში, ლონდონში როგორ ეწყობა გარევაჭრობა? არის ყველა უბანში, ყველა კვარტალში არის ძალიან მოწესრიგებულად, დილის 7 საათიდან არის სპეციალურად მერიის და მუნიციპალიტეტის მიერ მოწყობილი დახლები და დღის 2 საათზე იქ ყველაფერი ალაგებულია, მორეცხილია, დასუფთავებულია და იქ ნატამას ვერ ნახავთ, რომ იქ პროდუქტებით და სხვა რამით იყო ვაჭრობა. აი შეკითხვა მაქვს ესე. საუბარი არის იმაზე, რომ თუ პოლიტიკაში არ მოვიდნენ ადამიანები, ხელისუფლებაში არ მოვიდნენ ადამიანები, ვინც ამ ადამიანი, სწორედ იმიტომ რომ ერთ მაგალითს მოვიყვან, სამეწარმეო საქმიანობის 99.8% ამერიკაში მოდის მცირე და საშუალო ბიზნესი, ევროპაში 99.7%, სამუშაო ადგილების 60% ამერიკაში და 2/3 ევროპაში მოდის მცირე და საშუალო ბიზნესი. აქ რახან ეს არ არსებობს, იმიტომ არის თავარი პრობლემა დასაქმება და რამდენიც არ უნდა იძახოს ხელისუფლებამ, რომ ჩვენ დასაქმებას ხელს შეუწყობ სამუშაო ადგილებში. გადასახადების გაუქმებისთვის კი არა და შემცირებისთვის იბრძოლებთ? კონკრეტულად ამ სექტორისთვის, სტარტაპზე, სტარტაპი გასაგები ენა ამ ადამიანებისთვის, სტარტაპის ეს ადამიანები ვერ შეულობენ ფულს, ანუ დაწყება ბიზნესის. ბანკები არ იძლევიან და იმ. ხო, ვერ შეულობენ ფულს, ძალიან ძნელია გარანტიების მიღება ამაზე, ამიტომ საჭირო სახელმწიფო გარანტიებს მისცემ ბანკებს. საჭიროა სწორედ ამის ხელშესაწყობად ის პრაქტიკა გამოვიყენოთ, ჩალო, რაც არსებობს უკვე ევროპაში, შევქმნათ ფონდი, რომელიც კომერციული ბანკების, მიკროსაფინანსო სტრუქტურების მეშვეობით გააკეთებს გარანტიებს, გასცემს და მისცემს საშუალებას, რომ სტარტაპის ფული მოიპოვონ. ამავე დროს საჭიროა, რომ განსაკუთრებით ექსპორტზე ორიენტირებული საქმიანობა, იგივე აგრო ბიზნესი ასე შეიძლება. ეხლა ეს ყველაფერი კარგია, რამდენიც მე მესმის, არის ძალიან საინტერესო და საქმიანი კაცი. და ჩვენ ვაპირებთ ყველაფერი შევცვალოთ, შევცვალოთ ფერი, შევცვალოთ ლოგო. არა, ამაზე მე ვისაუბრებ. მაგრამ შენ უყურე და თუ ამბობ, რომ 20 კაცზე მეც ვერ გავიყვანთო 100%. არა, არ ვამბობ, ვერ გავიყვანო. 20 კაცზე პროგრამა რეალურადო.
20 კაცზე ვთვლით რეალურად. რეალურად ვილაპარაკოთ რა ახლა. აქ ისეთ გადაცემა რეალურად უნდა ვილაპარაკოთ. აი გისმენს მე ძალიან. ბატონო, სუბიექტური აზრია და ეს ბატონი ნოდარი რეალურად უნდა ვილაპარაკოთ 20 კაცი. ბატონი ნოდარი ან ბატონი ჯიმშერი, მცირე მეწარმე, თონის ფლობელი ან საპარკ მახეროს ფლობელი გისმენს და უცებ კი მოსწონს ასაჩენ ლაპარაკობ რომ ამას გავაკეთებ, იმას გავაუმჯობესებ, ამას აკეთებ. მერე უცებ ხდება რომ 20 კაცით, კაცო, 180 კაციან პარლამენტში როგორ უნდა გააკეთოს ეს? აა, მინდა გითხრა რომ უმეტეს ევროპულ თუ ნორმალურ ქვეყნებში 20 კაციან კი არა, ხანდახან იგივე კნესეთში, ისრაელში 2 კაციანი ფრაქციებია იცი ალბათ. აა, ძალიან კაცი ნორმალურ ქვეყნებში? ხო, ნორმალურ ქვეყნებში. აა, ძალიან დიდი გავლენა აქვს 1 და 2 დეპუტატსაც კი. რა თქმა უნდა. წარმოიდგინე 20 კაცი, რომელიც მთავარი პრიორიტეტი არის სწორედ ცირე ბიზნესის განვითარება. იყო ესეთი 20 კაცი. აქვე მინდა ერთი აქცენტი გავაკეთო, არ მინდა რომ საზოგადოებამ არასწორად გაიგოს. ეს არ ნიშნავს, რომ ახალი მემარჯვენეებისთვის ჯანდაცვა, განათლება, სოციალური პრობლემები მეორე ხარისხოვანი. უბრალოდ ჩვენ ამ პრობლემების მოგვარებას ვხედავთ სწორედ ცირე ბიზნესის ხელშეწყობით, იმიტომ რომ ის ფული, რომელიც შალვა ჯანდაცვა სჭირდება, განათლება სჭირდება, სოციალური პრობლემების გარება შეიძლება უნდა შეიქმნას ქვეყანაში მემარჯვენე დამოკიდებულება უნდა შეიქმნას ქვეყანაში ადამიანები თუ არ დასახლებენ ხო 20 კაცი რას გააკეთებს ხო მაგას აი რა მეთოდებით რა ხერხებით როცა ჩვენ გვაქვს შემდეგი პრაქტიკა 20 30 თუნდაც 35 ან 40 ოპოზიციურად განწყობილი დეპუტატი როგორ შეთანხმება იცი აგრესიულად მორჩილი უმრავლესობის მიერ როგორ შეთანხმებოდა ამ პარლამენტზე არ არის ლაპარაკი წინა პარლამენტში თუნდაც შენი მე შემიძლია გაგახსენო იგივე 2002 წელი, იგივე 2003 წელი სანამ ის მოხდებოდა. ხო, მე 2001 წელი. ჩვენ მქონდა 10 კაციანი ფრაქცია, მაგრამ ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი. სხვა რა იყო? ხო, გეტყვი რა დროც იყო. იყო ის, როდესაც მოქალაქეთა კავშირი დაიშალა და მრავალ ფრაქციული. ამიტომ მე ხედავ და ჩვენი სტრატეგია ესეთია, რომ ჩვენ ახალი მემარჯვენეები, ჩვენ მაქსიმუმს დავდებთ და ჩვენ ვეცდებით, რომ ჩვენს ელექტორატში ავიღოთ უმრავლესობა. სხვამ თავის ელექტორატში იზრუნოს, მე წარმატებას უსურვებდა. სხვა ოპოზიციური პარტიებისგან განსხვავებით, არ ვაპირებ ახლა ვიღაცის ქმედებებს შეფასებას, კრიტიკას, ამბოლო დროს რაღაც ძირითადად ჩემი კოლეგები ჩვენი საქმიანობის შეფასებით იყვნენ დაკავებულნი, მე ყველას უსურვებ წარმატებას და მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი ურთიერთობიდან გამომდინარე ჩვენ ახალი მემარჯვენეები ლეიბორისტებთანაც მოახერხებთ, ფორუმთანაც მოახერხებთ. თუ ფორუმი და ლეიბორისტები შევლენ, რა თქმა უნდა, ქრისტიან დემოკრატებთან ყველასთან მოახერხებთ საერთო ენის გამონახვას ისეთ პრინციპულ საკითხებზე, როგორიც არის დოვლათის შექმნა, ადამიანების დასაქმება. რეკლამა გვიახლოვდება, მაგრამ არ შემიძლია არ კითხო, სანამ რეკლამას ნახავთ. შენ ამბობ რომ წყალი რეკლამაში უწყალსომ და აქ კიდე წყალიც კი აღარ მოგიტანენ წყალს. არა, არ მინდა ვიხუმე. გინდა? არა, არა. ჩვენი ლაპარაკი წყალწყალა რო არ იყოს, მითხო არ არის. მითხო არ არის წყალი, ხო? ხო და მე იმის თქმა მინდა რომ გასაგებია, რაც შენ გსურს, შენ გსურს რომ მე ჩემს ნიშას დავიკავებო, ჩემ ნიშას. ეს არის რეალისტური, ჩემ ბეღელს სამოუწურავო. კი ბატონო, ხებმა, ხები, სხვა რაღაცები ჩალიჩონო, მაგრამ აი კიდევ ერთხელ ვამბობ. არ არის ძალიან დიდი ალბათობა იმისი, რომ სხვა პარტიები გავლენ. ამ კოდექსით და ამ სასტარტო პირობებით, რაც დღეს არის, როცა ყველა წუწუნებს ფულზე, მაგას ცალკე კითხავ, როცა დრაკონული კანონებია, მიუხედავად იმისა, რომ შენ კითხვი, რომ შენ არა, შენმა პარტნიორმა ქრისტიან დემოკრატმა თქვა, რომ ძროხა გმირდა და ქათამი მივიღეთო. არ ყოფნის ეს ქათამი დანაყრებას, ხო? არ ტარდება, არ ჩატარდება ამ კოდექსის არჩევნები. ქათამი ძალიან მიყვარს და ქათმით მშვენივრად ნაყდება. ძროხის ხორცი გირჩევნია თუ ქათამი? ქათამი საერთოდ ქართველი კაცების კუთხით და მე აზრით ძალიან კარგია. ქათამი ქართველი კაცების აზრით და მე ვეთანხმები, ხორცი არ არის. ხორცი როგორ არ არის? ახლა ქათმის ხორცი არ არის ახლა. ნუ ვიკამათებთ მაგას. ნუ ორის ხორცზე კარგი არ არის ყოველთვის. კარგი ეს გასტრონომიული. ხო, არო იცი ხა, ეს შედარება ჩვენ არ გვეკუთვნის, ამიტომ ჩვენ ვიკითხავ. ხო და არა, გასაგებია, მაგრამ შენ არა, შენ იმიტომ გეუბნები ამ შედარებას, რომ შენც მიგაჩნია, რომ შედეგი მიიღეთ, აი რა თქმა უნდა, ხა გამოცდილება. მაგრამ ეს არ არის. იმ ხელა მაქვს მე და ახალ მემარჯვენეებს არჩევნებთან დაკავშირებით. ხო და ხომ არჩევნო? არჩევნო ბრძოლებთან დაკავშირებით. მე მახსოვს ძალიან კარგად, შენ იმ პერიოდში ადევნებდი ალბათ სხვა დაწესებულები და ყურადღებას, როდესაც ჩვენ ვიშიმშილეთ. ვიშიმშილეთ რატო? იმიტომ რომ რეალურად ბოლო მომენტში შეგვიცვალეს და შეთანხმებული ვარიანტი ბევრად უფრო უარესე პრაქტიკულად 50%-იანი გარანტია მიიღეს და ის სისტემა იყო დამღუპველი. დღევანდელი სისტემა ყოველ შემთხვევაში რაც არის შეთანხმებული, ჯობია იმას რაც არის. კი ბატონო. კარგი, ჩვენ რეკლამას მოჩვენოთა სიებზე ის ვერსია რაც არის, შანს აჩენს თუ ეს კომისია სახელმწიფო შეიქმნა და უნებამოცილებები. არა, არა, სახელმწიფო კომისია ამორჩეულთა სიებს დადგენს. ხო, მონიტორინგის სიებზე. როგორც პროექტი, როგორც გავიდა პირველი მოსვენით, იქ წერია რომ ეს არის ბოლო ინსტანცია
რომელს რევიზია არის არ შეუძლია არავის. შეთანხმდეს ყველა ხო, არა, რო სი საბოლოო სია წერს ეს კომისია. კომისიაში 1/3 აქვს ხელისუფლებას. ჩვენ თუ ვერ გამოვიყენებთ ეს ჩვენი საქართველოს ხარო 1/3 აქვს. მე არა, ხო, ნუ ეგ სხვა თემაა. ჩვენ დავით გამყრელიძე გვყავს სტუმრად, რეკლამას ნახავ და დავუნდობ. Ჩვენ დავბრუნდით დავით გამყრელიძეა ჩვენი გაზრდა. ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ დავით გამყრელიძის პარტია ახალი მემარჯვენეები იცვლიან სახეს, ლოგოს, ახალი სახეს. ახალი სახით, ახალი პროგრამით. ლიდერებს თუ იცვლიან, იმიტომ რომ ძალიან დიდი ბოდიში. ესეთი ანეკდოტი არსებობს. დედა მომიკვდეს, შენ არ გეხება. ცუდი ანეკდოტია ესეთ, მაგრამ შენ და თქვენ პარტიას არ ეხება. იმაშიო, ბორდელშიო პრობლემა რო გქონდაო. ბორდელის ბინადრებს ვსვლიდით და რა საწოლებს გადავადგილებდითო რა. ხო, ეხა არ ვიცი, შედარება ცუდია ალბათ. ბა, შენზე არ არის, არა, დედა მომიკვდეს, ეს გამახსენდა რა. რეალურად ასეთ რა თქმა უნდა, იგულისხმება სიახლეში ახალი სახეებიც, ჩვენ აქცენტ ძირითადად ახალგაზრდებზე ვაკეთებთ, იმიტომ რომ ახალგაზრდული ხედვა, ენერგია ჭირდება იმ გამოცდილებას, რაც ჩვენ 10 წლის განმავლობაში დაგვიგროვდა, მაგრამ ჩვენ არ გვინდა, რომ ის შეცდომა გავიმეოროთ, რაც ამ ხელისუფლებამ დაუშვა, როდესაც თავიდან ბოლომდე გამოცდილი ადამიანები მოკვეთა და მხოლოდ გამოუცდელი 25 და 28. ანუ ახალგაზრდები? ახალგაზრდავდებით შემადგენლობით. შენ რჩები ლიდერად? მე რჩები და ჩემი გამოცდა იქნება არჩევნები და არჩევნებზე გაირკვევა. აი ეხლა შეგიძლია გთქვა რომ არჩევნებში თუ ბარიერს არ გადალახავთ, მიდიხარ პოლიტიკიდან. მე აუცილებლად. აი ეხლა პირობაზე გაძლევ და ხელს გართმევ. ეთერში ზახი რომ 2012 წლის არჩევნებში თუ არ გადალახავ ბარიერს, ერთმიშოლოდა. გარანტიები ხო არ გაქვს აღებული? არა, მაგრამ მე ასევე ვთქვი, როდესაც ვაკეში ვიყრიდი კენჩს, მაშინაც განვაცხადე რომ საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ როდესაც გარკვეულწილად ის შედეგი არ დადგა, რაც ფიქრობდი რომ უნდა დამდგარიყო, ჩემთვის გარკვეული ტესტი იყო ვაკის მაჟორიტარული არჩევნები და მე მაშინ თქვა მქონდა რომ მე თუ მაჟორიტარულად ვერ გავიდოდი, მე პოლიტიკიდან მივდიოდი. მე ზოგადად მომწონს. მე არ ვცვლი ჩემს სიტყვას, პოლიტიკაში საერთოდ არსებობს ესეთი რამ, რომ ამბობენ რომ მე მაშინ სხვანაირად ვილაპარაკე. სხვა ადამიან შემიძლია მივატოვო ქვეყანა გასაჭირს. ხო, მაგრამ აი ახლა ამბობ, რასაც ამბობ. მე ვარ ის ადამიანი, რომელიც ერთგულია თავის სიტყვისა, ასე რომ სიტყვა მივიღეთ. ზოგადად ფილოსოფია ახლა უყურებს ალბათ და ძალიან ткვევა, იმიტომ რომ მათთვის ძალიან სასიამოვნო იქნება თუ მომიცილებენ პოლიტიკიდან, იმიტომ რომ გამყრელიძემ გააჩმახა ეს ცნობილი ესეთ ხოლოსის. კი, კი. მე ზოგადად მომწონს შენი მიდგომა პოლიტიკისადმი, იმიტომ რომ მე მიმაჩნია ამას ვეუბნები ყველა პოლიტიკოს და რატომღაც ძალიან ასე თქვათ არასწორად აღიქვამენ ჩემს სიტყვებს, რომ პოლიტიკა არის ბიზნესი. როგორც ბიზნეს სტრუქტურას აწყობ და როგორც პრაგმატულად თვლი ბიზნეს ნაბიჯებს, ასევე პოლიტიკაშიც უნდა ინადირო, მოიპოვო, იშოვო ადამიანების ხმები, ხო? და ეს მიდგომა რომ გაქვს, შენ ეს კარგია. სტარტაპისთვის, შენის ბიზნესის სტარტაპისთვის ფულიც რომ იშოვე, ესეც ძალიან კარგია. მაგრამ შენ დაგჭირდება სხვა კონკურენტებთან რაიმე სახის ურთიერთობა, ხო? კონკურენცია ერთია, მაგრამ თავად კონკურენტი რა თქმა უნდა არის. ხომ არ აპირებ, აი რა ხედვები გაქვს კონკურენტ პარტიებთან ურთიერთობის დაობაზე. იმიტომ რომ ძალიან ბევრი ცუდი რამ ითქვა შენზე, შენს პარტიაზე, კონკურენტების, მეგობარი კონკურენტ, ოპოზიციური პარტიის ლიდერების მხრიდან. არის რაღაც შიშები, ეჭვები, ხომ არ შეეკრა, ეხლა იმ ფულს აიღებს, რომელზეც იყო იქ ლაპარაკი და ასე შემდეგ. თუმცა ისიც ხო გესმის, რომ ამ ურთიერთობების და რაღაცნაირი თამაშის წესების, ოპოზიციაში თამაშის წესების შეთამაშები დადგენის გარეშე ყველას დაგერხებათ. შალვა, მე მგონი თავიდანვე ვთქვი, რომ 10 წელი შეგვისრულდა. 10 წელი ძალიან ბევრია პოლიტიკაში, მითუმეტეს საქართველოში, ნებისმიერ ევროპულ ქვეყანაში, ალბათ 100 წლის განმავლობაში შეიძლება ის გამოცდილება ვერ მიიღო, ის ნახევარიც კი, რაც 10 წელიწადზე საქართველოს ჩვენ გავიარეთ და რა არისო ყველაფერი ნახეთ. გარდა ამისა, ამას ემატება ჩემი გამოცდილება კიდე, როცა მე ბიზნესში ვიყავი 10 წელი, სადაც ასეთივე დაუნდობელი ბრძოლა იყო, რაც არის პოლიტიკაში და შეიძლება კიდევ უფრო მეტი. ასე რომ მე ეს არ მიკვირს, კონკურენციის დროს ხშირად ყველა ხერხს მიმართავენ მისაღებსაც და მიუღებელსაც, კანონიერსაც და უკანონოსაც და ამის მთავარი დამნერგავი იყო ხათაშვილი სააკაშვილი, როდესაც ერთად ვიყავით ოპოზიციაში, მაგრამ მისთვის რაღაცა შეთანხმებები არ არსებობდა. რაც შეეხება იმას, რომ ვინ არის ჩვენი კონკურენტი
Arian partiyi bir umursat mı armi biçtim. Şöyle konkurentat, magar dedi Labouristi, gider etkam bu. Ben zalim dedi partiyi sev, magram susuğa nişashi. Viyarut, girse ulat, vatsarma ut, girse uli kampanya da rast tavariya. Şevecibrot, ara lansguashi, ara negatifshi, xeli suplebas da konkurente. Sarmet, şevecibrot, impozitifshi da imuketesi mamoli sarmo çine baş. Me etiram unda ut kwa. Riti igeb saak aşuri amda ekhnis gelmelo baş. Kavela adamiyani, gansak ot evet, kartveli aris optimisti da gamo ustore beli optimisti. İrdeba. Mudmivat optimisti. İrdeba. Zavnileps. İrdeba. Mudmivat optimizmi sqaroa. Mudmivat, sarmo açens. Arğara interesebs adamiyas ertkhel მეთქვი ერთ-ერთ ეთერში საგარეჯოში გლეხმა რომ მითხრა შენს მომატყუე და შენ დაგიჯერებო ადამიანებს უნდათ კარგის გაგონება ადამიანებს უნდათ უკეთესი მომავლის დანახვა და შენ თუ ამ უკეთეს მომავალს შესთავაზებ მაშინ გაქვს შანსი მხარდაჭერისა და არა ის რომ შენ მუდმივად ლანძღო აგრიტიკო ეს არ ნიშნავს რომ არ იქნება ჯანსაღი კრიტიკა ეს არ ნიშნავს ხელისუფლების ჩემი საქმე არ არის ოპოზიციის დანარჩენი ნაწილი რას გააკეთებს ყველამ თავისთავად ჰავა წარმოაჩინოს ყველას უსურებ წარმატებას ხოთაშორის და მე ვარ ის ადამიანი რომელიც გულწრფელად ვარ დაინტერესებული მრავალპარტიულ პარლამენტში და როდესაც რეალისტურად ლაპარაკობ რომ შენ შეიძლება 20 კაცით გავიდეთ მე ნამდვილად ჭირდება პარტნიორები იქ სხვა ოპოზიციური პარტიების სხვა 20 კაციანიან 15 კაციანი პარტიები სხვა არ ვიცი 20 იქნება 15-25 თუ 5 კაცით წარმოგდგენი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ჩვენც ფორმაში ვიყოთ და ეს ჭირდება ამ ქვეყანას, არა ამ პარტიებს, არა ამ ქვეყანას. Თავარი პრობლემა, აი დღესაც დილი ძალიან საინტერესო შეხვედრა ჰქონდა ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის ერთ-ერთ მაღალ ჩინოსანთან, სწორედ ამას უხსნიდი, რომ თავარი პრობლემა ამ ქვეყანაში არის არა ის შედეგები, რაც დადგა თავარი პრობლემის გამო, ანუ სასამართლოს არარსებობა, ადამიანის უფლებების დარღვევა, ბიზნესის ტერორი, არათავისუფალი არჩევნები, გაყალბება და ასე შემდეგ. არამედ თავარი პრობლემა არის ერთპარტიული სისტემა, ანუ ერთი პარტიის დომინანტი, რომელიც ჩალობა მე და შენ გვახსოვს, იყო შევარდნაძის დროსაც, როცა მოქალაქეთა კავშირი დომინანტი, არა, როცა დაიშალა შიგნით, მაშინ გახდა ეს დაკლებული. მაშინ სხვა ცენტრებიც არსებობდა, მაგალითად აბაშიძეა, ისევ სახელმწიფო ცენტრი. ხო, რა თქმა უნდა. რეალურად ნამდვილი პოლიტიკური ოპოზიცია ჩვენ პირველი ბზარი შევიტანეთ ახალმა მემარჯვენებმა და დავიწყეთ რღვევა მოქალაქეთა კავშირის შიგნიდან. თორე გამოხედით. ხო, როცა გამოვედით ეს, თორე რეალურად ეს იყო ისეთივე მონსტრი, ისეთივე დომინანტი და დღეს კიდევ უფრო დიდი დომინანტი და მონსტრია ნაციონალური მოძრაობა. სანამ აი ეს ბალანსი არ დაირღვევა და სანამ ერთპარტიული პოლიტიკა და ერთპარტიული პარლამენტები არ დასრულდება, მანამდე სუ პრობლემები იქნება, იმიტომ რომ გულწრფელად ვიტყვი, მიუხედავად იმისა, რომ გონია, რომ მე ბევრ რამეს ისე არ გავაკეთებდი და არ ვიკადრებდი, რაც თქვა დღევანდელმა ხელისუფლებამ გააკეთა, ჩვენც ახალი მემარჯვენეები რო აღმოჩნდეთ, აი ასეთი უმრავლესობის და კონსტიტუციური უმრავლესობის ისეთივე შეცდომებსა თუ არა, არაერთ ძალიან სერიოზულ შეცდომას დაუშვებთ და ისევე მავნებელი იქნება ამ ქვეყნისთვის, როგორც არის დღეს ნაციონალური მოძრაობა. ესეთი ჰიპოთეტიური სურათი რო წარმოვიდგინოთ, რომ 20 თქვენ და დანარჩენ მთლიანად ну ცოტა ქრისტიან დემოკრატებიც კიდევ ვიყავი შალვა მე ესე 2004 წელს რევოლუციის შემდეგ შენ კარგად გახსოვს იმიტომ რომ მე ხმარებოდი მაშინ კამპანიაში და საკმაოდ წარმატებული ძალიან რთული იყო იმ ეიფორიის ფონზე იმ აზვირთებული მდინარის წინააღმდეგ წასვლა და ჩვენ მოახერხეთ მრეწველებთან ერთად მაშინ 17 კაცით შევედით იმ პარლამენტში 235-იან პარლამენტში ძველი მაჟორიტარები დატოვეს გახსოვს ჩვენ ვიყავით 17 მაგრამ მიუხედავად ამისა, აი ამ 17-მა კაცმა ძალიან სერიოზული ბრძოლები გამართეთ იქ და ყველა ის ხმაურიანი საქმე, ყველა ის სკანდალი, დაწყებული გირგულიანის საქმით და იმკვლელობებით, შენს მიმართ განხორციელებული და გახსოვს ალბათ საგამოძიებო კომისიის მოთხოვნა და მთელი ბრძოლები, პრივატიზაციის უკანონობა, ბენდუქიძის ის რეფორმები, რომელიც გაუმართლებელი იყო მაშინ, ეს ყველაფერი მე ვერ ვიტყვი რომ ჩვენ შედეგიანი იყო ეს. ხო, მაგრამ მე ეს უკვე შედეგია, როცა ხმამაღლა ისმის განსხვავებული აზრი, როდესაც ანუ იგივე სპირდები ახლა მომჩანს რომ განსხვავებული აზრის დაფიქსირებისთვის შედიხარ? სულ სხვა რეალობაა დღეს. მაშინ მოდი ესე ვთქვა, დასავლეთიდანაც, ამომრჩევლისგანაც, საერთოდ ზოგადად სულ სხვა მანდატი და უფლებები კარტ ბლანში ჰქონდა ხელისუფლებას და ბევრად მეტის უფლება ჰქონდა რომ ეკეთებინა ვიდრე დღეს აქვს. აქედან გამომდინარე, ახალ არჩევნებზე ჯერ უნდა მივიდეთ არჩევნებამდე, ჯერ საჭიროა რომ თუნდაც ის შეთანხმებები ვიღაცას მოწონს, ვიღაცას არ მოწონს, მაგრამ ის შეთანხმებები უნდა აისახოს კანონში, უნდა შეიქმნას ყველა ის სტრუქტურა, უნდა შეიძლება მოქცე ხა? შეიქმნას ნორმალური გარემო და ჩვენ ყველანი უნდა მივიდეთ არჩევნებზე. აი ამომრჩეველი გისმა, შენ მემარჯვენე კაცო, ხო? და შენ იძახი რომ მემარჯვენე ორიენტაციის პარტია ხარ და ძირითადად დამსაქმებლებზე ხარ
ორიენტირებული, მაგრამ ცოტა დასაქმებულებზეც ვარ, იმიტომ რომ კაშრომის კონტექსტში მოხსენოს პროფკავშირების შექმნისა გაძლიერების იდეას როგორ უჭერ მხარს. ამბები ვიცით ჩვენ ქუთაისში იყო ერთი ამბები და მე გეტყვით რომ პროფკავშირები ნორმალური ფორმით აუცილებელია და გაჩნდება და მაგრამ რეალურად პროფკავშირი თუ გახდება ხელოვნური ბარიერი ბიზნესის განვითარების, სამუშაო ადგილების შექმნის გზაზე. ემთხვევით ბენდუკიძე შენ ამ და ბენდუკიძე ემთხვევით. არა, ეშრომის კოდექსი ჩვენ ძალიან გავაკრიტიკეთ, იმიტომ რომ ეს არის ასე ვთქვათ კაბალური. აბსოლუტურად კაბალური მონათლობელობის ეს არის, იმიტომ რომ დაქირავებს არავითარი უფლება არ აქვს. მე არ მე უფლებებს დაქირავებს. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. ჩვენ ხელთ ამის გაკეთება. ჩვენ ვართ მემარჯვენე ცენტრისტები შალვა და გვესმის რომ არ შეიძლება წმინდა მემარჯვენული იდეებით სოციალ-დარვინისტები არ ახალ. არა, არა, მაგრამ ჩვენ გვესმის რომ სოციალური ელემენტი, ადამიანის უფლებები, ანუ ლიბერალიზმი არა მხოლოდ ეკონომიკაში, ანუ ლიბერალური დემოკრატია, რომელიც ადამიანის პრიმატზე არის აგებული, როდესაც მე პიროვნება უნდა ვიყო ამ ქვეყანაში. მთელი პრობლემა დღევანდელი იმის კიდევ რა არის გარდა იმ სისტემისა. მთავარი პრობლემა არის რომ ამ ხელისუფლებისთვის მთავარი არის არა ადამიანი ამ ქვეყანაში, არამედ ფასადები, ქუჩები, რაღაცა შადრევნები, აეროდრომები და ასე შემდეგ, რომელიც თავისთავად კარგია, მაგრამ ეს ყველაფერი ნორმალურ სახელმწიფოში, ჩვენ მაგალითად ახალ მემარჯვენებს ეს გვინდა ადამიანისთვის, ადამიანზე ორიენტირებული, ადამიანზე მოქალაქეზე მორგებული. მე მინდა რომ ლამაზი იყოს ეს ქუჩა, უსაფრთხო, ეს ყველაფერი. ოღონდ ადამიანსაც კონდიციები თანხმობს, მაგრამ შეიძლება რომ გაიაროს ამ ქუჩაზე, შევიდეს გაიაროს და თავს უსაფრთხოდ გზნობდეს და არ გზნობდეს რაღაცა მონათ იმ ხელისუფლებისა, იმ პოლიციის. სააკაშვილმა პრაქტიკულად დაიწყო საარჩევნო კამპანია. ჩვენ მე არ გაჩერებულა, არცეთი წუთით. დაიწყო მე გეუბნები აგვისტოდან მოყოლებული დაიწყო. შეიძლება კიდევ ტურისტულ სეზონსაც არეკლამებდა, ეს იყო წმინდა წყლის საარჩევნო კამპანია. თქვენ ორშაბათს ხსნით ოფის, უფრო სწორად პრეზენტაციას აწყობთ განახლებული პარტიისა. და შემდეგ რა მოხდება? ყოველ დღე, ყოველ კვირა იქნება რაღაც? კი, პრაქტიკულად 3 ოქტომბრიდან ჩვენ 4-ში უკვე ღონისძიება გვაქვს ბათუმში, ბათუმში გვექნება ოფისის გახსნა და იქაც მნიშვნელოვან განცხადებებს გავაკეთებთ. შემდგომ ამას მოყვება უკვე პროგრამის პრეზენტაცია 12 ოქტომბერში და აი ესე პრაქტიკულად 18 ნოემბრამდე თავიდან ბოლომდე. დარგა არ გაგაშუქებთ მედია თქვენ? სახელმწიფოები არ გაგაშუქებთ? ყოველ შემთხვევაში მე მგონი რომ ჯერ არ არის ესეთ სახიფათო, მე რასაც უყურებ ბოლო დღეებში პოლიტიკური პარტიების რაღაც აქტივობა რაღაცა ფორმით შუქდება. მაგრამ ძალიან ფრაგმენტულად. მე პირდაპირ გეტყვით, რომ აპირებთ ადგილობრივი ტელევიზიების გამოყენებას. მაგალითად, ის სარეკლამო კლიპი აი ამ ფილმისა გავა ორშაბათიდან რიონში, იმერეთის ტელევიზიაში, მე 25 არხზე, მე ტრიალეთზე, მე გურჯაანში, მე მოვა დრო მაესტროში და კავკასიაზე და აი ასეთი ფორმით ვაპირებთ, რომ გამოვიყენოთ. კი, მესმის, რომ ეს არ არის საკმარისი დაფარვა. ჩვენ ვაპირებთ, რომ სოციალური ქსელები გამოვიყენოთ, გამოვიყენოთ პირდაპირ კომუნიკაციას. ანუ სუფასოვანი კამპანია. ეს არ არის საარჩევნო კამპანია, ეს არის ეგრეთ წოდების წოდებული იდენტობის დაბრუნების, იმიტომ რომ ჩვენ იმდენჯერ ავირიეთ რა სხვადასხვა ერთობებში. ხან ეს იყო გაერთიანებული ოპოზიცია, შემდგომ ალიანსი. ახალი? კი, აი ამ თელ კამპანიას თქვია ახალი ძალით, ახალი საქართველოსთვის, ახალი მემარჯვენეები. ვაშა შენებას არა? არა, ახალი ძალით შემოვდივართ ჩვენ პოლიტიკურ მასაზე. მაგარი ანეკდოტი გითხრა, ოღონდ ანეკდოტი არ არის. ხო. სოციალურ ქსელებში გავცელდა თელავის მაჟორიტარობის კანდიდატის ნაციონალურ მოძრაობიდან კანდიდატის წინასაარჩევნო ბილბორდის ფოტო. და თქვია თუ რა? არა, ძალიან მაგარია. სახელი და გვარი აწერია. დაუშვათ ვაჟა ვაჟაზე, არ ვიცი, დიდი ბოდიში დამავსნა ამ აბატლავიცემული პოლიტიკოსის სახელი და გვარი. და მე წერია: თელავი მეტის ღირსია. აი მსგავსი იდიოტობა, ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ ნუ არ უნდა ეშლებოდეს ესეთი რაღაცა, არ უნდა ეშლებოდეს მიშას რა. თელავი მეტის ღირს, ამ კაცის ფოტო გვარი და სახელი. ნაციონალური მოძრაობა თელავი მეტის ღირს. ხო, არ ვიცი, ხა ეგ ვისი პასუხისგებლობა, ხა პიარს ვინ უნდა ამეთქვა, მიშას გამორჩა. ხო, გამორჩა, იმიტომ რომ ნუ ხა ეს აბა. შენ ჩემზე უკეთიცი რა? ხო, თელავის მეტი ღირსია რა არის ხა ეს? თელავი მეტის ღირსია. თელავი მეტის ღირსია. ხო, რა ვიცი, მე მგონი ოპოზიციამ დაუბეჭდა ალბათ. ხო, ალბათ იქ ვიღაც ოპოზიციონერი კონსულტანტი იყოს, ამ თვით შემოქმედებაა შეიძლება თვითონ. არ ვიცი, წარმო ეგეთ შეცდომებს ეს მიშა არ უშვებდა რა. და ეს პარტი არ უშვებდა ესეთ შეცდომებს. კარგი, ესე იგი თქვენი სლოგანი არის, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ამ კამპანიის და არასაარჩევნო კამპანიის არის ახალი ძალით, ახალი საქართველოსთვის.
Ხო, მაგრამ რამე უფრო აი რასაც შენამობ მე წარმეს რო მოხდეს პროგრამის სათაური იქნება ახალი მემარჯვენეები მცირე ბიზნესისთვის ჩვენ დავიწყებთ ძალიან აქტიურ პროპაგანდას აი ამის განმარტებებს პირველი პრეზენტაცია როგორც თქვი მე 12-ში იქნება სადაც გიწევ ისევე როგორც მოწეული ხარ ქუთაისში 3 ოქტომბერს და შენ გიყვარს ხოლმე კამერების ციარული ჩვენი კარი ყოველთვის ღია მაგრამ არა მხოლოდ დაუპატიჟებლად დაპატიჟებულზეც მოდი ხოლმე დაპატიჟებულად ვერ მომდივარ იმიტომ რომ ფორმატი მაგარად შემი სხვა და ფერვარელით მაშინ მოვა იცოდე რა ხდება კი ბატონო მესმის თქვენი აზრით ცნობადობის გაზდას რამდენ ხანში შეძლებთ ანუ ეს შეიძლება გაზდას ცნობადობის დაბრუნებას მოდი ვთქვათ რომ რაც მართალია მართალია ახალ მემარჯვენეებს ცნობადობის პრობლემა არ ქონია იმიტომ რომ მართლაც დაბრუნებაში მაგრამ დაბრუნება და აღდგენა ალბათ გაზაფხულამდე შესაძლებელი იქნება თუ ამის შესაძლებლობა მოგვეცა ჩვენ არ შემოვიფარგლებით მარტო რეგიონალური კონფერენციები ხრილობის და პროგრამის პრეზენტაცია ამას ხომ ძალიან დიდი ფული ჭირდება ძალიან ბევრი შეხვედრები გვექნება ადგილებზე რაიონებში და ბევრი ფული რა თქმა უნდა, ფული, რაც მეტია, მით უკეთესია. ფული, ზედმეტი პოლიტიკაში არის არის. კი, $900,000 დაგეხარჯებათ ამ ყველაფერში. მაგრამ მინდა გითხრა, რომ ხანდახან შეიძლება ფული კონდეს, მაგრამ ამ საქმეში ჩემი ძალიან უხეში დათვლებით, მინიმუმ $900,000 დაგეხარჯებათ. გააქვთ ეს ფული ნაშოვნი? Ну, в любом случае, доллары то ара лари майнц. 9 миллион лари ишовет уже. 9 миллион лари დაგвихарჯება და იმედი მაქვს რომ თანდათან ვინ შეიძლება ესენი იყვნენ? ან მეწარმეები, აკაური მეწარმეები თუ არ არის ხელისუფლების ნებართვა რომ მიეცი თუ არ მოგცემენ თეთრაც კი გარწმუნებ. В любом случае, шалва хоть и რომ ამ ადამიანებს შენზე უკეთესად ვიცნობ, თელი 10 წელი და შემდგომი. არა, ჭრის გააჩნია როგორ საუბრობ, როგორ მოქმედებ და რა დაგაქვს ორიენტირი აღებული. მე პირდაპირ გეტყვი, რომ ესეთ ეგრეთ წოდებულ ოლიგარქებზე და ძალიან მსხვილ ბიზნესზე არ ამაქვს ორიენტაცია. უცხოეთში მოხდაზე? იმიტომ რომ ისინი ვინც აქ მოღვაწეობენ, კი ბატონო, გავაგზელებ რომ შეზრდილები არიან ხელისუფლებასთან სხვანაირად და არც აზრიც არ აქვს. ჯეოსელი შენ არ დაგაფინანსებს, ხო? არც ვთავაზობ ამ ადამიანებს რომ რაიმე ფორმით უხერხემლო მდგომარეობის არ ვაყენებ, არც შემთავს და არც მათ პირველ რიგში მათ. მაგრამ გარწმუნდებ რომ ყველაზე კარგი და სწორი არის არა ერთჯერადად, არამედ დივერსიფიცირებული წყაროების ხედვა და სწორედ ამ დივერსიფიკაციით ვიყავი დაკავებული ბოლო პერიოდის განმავლობაში. მიაღწია ამ დივერსიფიკაციას გაზაფხულიდან და ამ დივერსიფიკაციის მეშვეობით მეორეთ უფრო სტაბილურია ჩემი მდგომარეობა, ვიდრე მასში ესეც ერთ ადამიანს რაღაც ძალიან მაყოფილი და ისეთი მაყოფილი ჩახარ და მართლა იშოვეთ ყველა ფული შენ ну их мართლა რას ნიშნავს ვიშო ჩემთვის კი არა ჩემთვის საქმისთვის საქმისთვის პარტიისთვის და საქმისთვის იმიტომ რომ რაც არ უნდა ცუდად ეცადოს ვინმე წარმოაჩინოს ფინანსების გარეშე როცა ობამამ ყველაზე მაგარი ფანდრაიზინგი გააკეთა მაშინ გაირკვა რომ ის პრეზიდენტი იყო ვინც ყველაზე კარგ ფანდრაიზინგს აკეთებს რა თქმა უნდა იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ ჩვენი ქართული ოპოზიციური პოლიტიკოსების პრობლემა სწორედ ეს არის რომ ისინი იწყებენ ლაპარაკს საქართველოს გადარჩენაზე იმაზე რომ გვართმევენ ქართველობას გვიბილწავენ ენას და როცა ეკითხები რომ ამ ყველაფერს გადასარჩენად გაქვთო არა ფული ისინი ფიქრობენ რომ აი ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი პრობლემა შეკაიდეთ მომშლო მაშინ ამ პროფესიაში რატო ხარ ხო რატო ეს პოლიტიკაში ფანდრაიზინგი ყოველ შემთხვევაში არჩევნების დროს არის ყველაზე მნიშვნელოვანი და ამერიკაში ყოველთვის მნიშვნელოვანი. რა იცოს დათო იცი რა იცოს გულახდათ გეტყვი ეჩს რომ არის ხმები რომ თქვენ გარკვეულად გაურიგდით გარკვეულად მნიშვნელოვანად გაურიგდით ხელისუფლებას და აი შენ ეს კმაყოფილება რომ შენ საქართველოსში რომ საქართველოს გარეთ შენ არა საქართველოს მოქალაქეებთან ვერ შევიდი აფულს შენი კმაყოფილება და შენი გაბადრული სახე ნაводит нас мутные подозрения бодиши русулистис რომ ხომ არ არის ეს ნებადართული ხელისუფლების მხრიდან ისევე როგორც არის ხმები ქრისტიან დემოკრატებზეც რომ რაღაც გარკვეული დაფინანსება თქვენსკენაც წამოვიდეს. Ну, ეხლა რა მერწმუნე ხალხ გაუჩნდება ეგ ზოგიერთს. დავაკმაყოფილოთ მათი ცნობის მოყარება. ეს მათი უფლებაა. ეხლა მე დავიღალე რომ ამკიცო რაღაცეები არც მაინტერესებს მართალი გითხრა, იმიტომ რომ თავარია შენ იცოდე როგორ რანაირად და მე ეს საქმე ძალიან კარგად ვიცი. მე ვიყავ ის ადამიანი, ვინც ფანდრაიზინგს ახორციელებდა გაერთიანებული ოპოზიციის დროს, ვინც იყო ახალი მემარჯვენეების ის დიდწილად ალიანსის დროსაც თუ რამე იყო ისე ჩემი მეშვეობით, მე მაქვს ეს ავტორიტეტი, მაქვს ჯობა ბიზნეს სამყაროში და შენ ბიზნესმენი კაცი, ახორციელებდი ფანდრაიზინგს, მაგრამ შენს მიერ მოტანილ ფულზე კონტროლს ვერ ახორციელებდი. ეს დიდი შეცდომაა. არა, გაერთიანებული ოპოზიციის დროს ვახორციელებდი, მაგრამ შაბის ხელმძღვანელი ვიყავი.
Штабის ხელმძღვანელები ყავი და შეგამისათ პოლიტიკურ დაკავშირებებზე ვეტოს დადება ან რაღაც განსაზღვრად სასახად არ შეგეძლო. მე არ მომითხოვი ამის გამო, თუმცა მე ვიყავი штабის ხელმძღვანელი, მე ვიყავი ერთ-ერთი გადაწყვეტილების მიმღები, მაგრამ არა ერთადერთი, როგორც ახლა უნდა წარმოაჩინო, რომ მე თურმე მე არ შეუშვი ხალხი მასში პარლამენტში და ასე შემდეგ. შემდეგ შეკითხვა. ჩვენ მივიღეთ ჩვენი გადაწყვეტილება და ჩვენი ხუთი მანდატი პრაქტიკულად გარანტირებული ფრაქცია დავთმეთ პარლამენტში. და შეცდომა დავუშვით. Ну, ехала, дес хван, чёро шесулигавт, схванерат метқоди да метқоди, ро угирсоба иго да аморалури да ишсо дас шем. А, вици, ну, ки батон. Хо, ра вици. Демандели гадмосахеден адвилия шело, магра. Ки батон, да шекитхва асети ро. Гахсос акро иқави да коллективში არ მინდა ро. Да ეს. Арцо არ ხო, ხედა. Арц ხარ, ки батон. Маграм. Да сад არის коллективი, ოღონდ მართლა გუცველად მინდა რომ ვიღაცა გაერთიანდეს, ვისაც უნდა, მაგრამ მე скеპტიკურად ვიყავ. Дидико сокуре гушин чемтан гаце. Ара, მაგრამ მითხრეს რომ რაღაცა ერთი კვირის ვადაშიო ბლოკი. Аласания გახდეს ჩვენი ლიდერი გვინდაო და ჩვენო Аласанияს ლიდერობის ქვეშ ვიმუშავებთო, ოღონდო. Да მაგას ვამბობდი, მაგის ცდელობა რო იყო ძალით коллективში საქმისა, იმიტომ თქვი რომ არ მინდა ჩვენ რა წამოსაღები იყო, თქვით რომ მოდი წამოვიღოთ და ყველამ ჩვენ ჩვენ საქმეს მოვხდეთ. მაგრამ ახლა უყურე. ახლა გეკითხები ერთი წელი დარჩა არჩევნებამდე. შესაბამისად, ამ ფილოსოფიის მქონე კაცს, ასეთ ფილოსოფიის მქონე კაცს, ახან კოლექტივში არ უნდა. ბლოკშიც და საარჩევნო რაღაც გაერთიანებაში არ უნდა აღმოჩნდე, ხო? აა მე რამოდენიმე დღეში ამასთან დაკავშირებით ძალიან სერიოზულ განცხადებას გავაკეთებ, სავარაუდოდ ალბათ ბათუმის ოფისის გახსნაზე, სწორედ ამ საკითხზე მეება საუბარი. წინასწარ ჩამოყალიბებ კონტურებს მომავალი ბლოკისას. ბლოკი თუ არა ბლოკი თუ რა, რა იქნება ამაზე 4 აა რა ხან თქვი ბეც გითხარი რა 4 ოქტომბერს ვისაუბრებთ. კიდე ერთხელ გაიმეორე რასთან დაკავშირებით გააკეთებთ განსხვავებას. ჩვენს ასე ვთქვათ მომავალ კონტურებთან დაკავშირებით ქრისტიან დემოკრატებთან გინდათ ესე იგი. 4 ოქტომბერს ქრისტიან დემოკრატებთან ერთიანდებით. 4 ოქტომბერს ძირფას ოტელი მაყურებლებო. დამნიშნავდეთ? არა, არ არის ეგრე? თქვი რომ არ არის ეგრე. არ არის, აბსოლუტურად. ხო, მაშინ გადავჭი. ეგ შემიძლია ეხლა ვეთქვა რომ გამორიცხო. ხო, კიდევ კარგი. ეგ გამორიცხო. ასევე შემიძლია გითხრა რომ ძალიან ბევრი ხმა და არა, მაგას შემიძლია გითხრა რომ ანუ მაშინ ესე ვთქვა, არის აი ეს და კაი პარტია, არ არის კიდევ პარტია რომ თან ერთად გინდა. მოდი, ნუ ეცნები რომ წინასწარ გაიგო, იმიტომ რომ მაშინ ინტერესი დაეკარგება ჩვენს შემდგომ აქტივობებს. ყოველთვის სიახლე, ახალი ამბავი პოლიტიკაში ძალიან მნიშვნელოვანი. ამიტომ მოგვეცი საშუალება რომ რაღაც სიახლეები დავწოვოთ. დავიგეთ ჯირფასო ტელემაყურებლებო. ჯესეთი კიდე გაიგებ ძალიან ბევრ საინტერესო. ავიღეთ გარანტია რომ თუ 2012 წელს გამყრელიძის პარტია არ გადალახავს, ვერ გადალახავს 5%-იან ბარიერს, დავით გამყრელიძე აღარ იქნება პოლიტიკაში. ხო, მაგრამ რაღაცა ისეთი ხალისით ამბობ, ამას რო თქო ძალიან გინდა რომ პოლიტიკიდან მოიწიო, მაგრამ არ ვიცი, არ მგონია რომ არა, არ მინდა. ასეთი არა, არ მინდა, მაგრამ კარგია რომ საერთოდ რაღაც ესეთი მკვეთრი განცხადებები კეთდება. კი, რა თქმა უნდა. პასუხისგებლობის გრძნობა უნდა კონდეს პოლიტიკოსებს და ჩვენი ამის გამსაზურელი მე სხვათაშორის მინდა რომ ხშირად ვისმენ ხოლმე აი ექსპერტები ამბობენ რომ ეს ოპოზიციაში უნდა დატოვოს, ეს არ უნდა იყოს. ყველას აქვს თავისი აზრის გამოთვლის უფლება, მაგრამ გადაწყვეტილებას იღებს ამომრჩეველი. ამომრჩეველი თუ არ დაგიჭერს მხარს და ცირა პიდაპირ თქვათ, მოდი მე ამას ჩემი გამოცდილება მალაპარაკებ შალვა. თუ მხარდაჭერა გაქვს და ამომრჩეველი მოდის და ხმას გაძლევს, ესე თავხედურად ვერ წაგართმევს დღეს, როდესაც ასეთი ყურადღება. არა, მე გეტყვი, იგივე 2008 წელს საპრეზიდენტო არჩევნები იყო ამის მაგალითი. მოხდა თავხედურად წარმოა რაღაცა. არა, მაგალითი იმისა, რომ ხალხი როცა მოვიდა, ყველასთვის ნათელი იყო, რომ ნიშან ვერ გადალახა ბარიერი რა. ოქმები მახსოვს, მე ციხეში ვიჯდა და ტელევიზიით უყურებდი. იცი როგორი გადაწერილი იყო, აი ძალიან თავხედურად. რეალურად იმ პირობებში თითქმის 50 რეალურად 50% მიშას არ მოიღია და დაახლოებით 60% მიიღო ოპოზიციამ. 50% ხო დარჩა ოპოზიციის სასარგებლოდ თითქმის. აი ამას ვამბობ რომ თუ ამომრჩეველი მოინდომებს და არ იქნება მუდმივად ნიჰილისტური განცხადებები ჩემი კოლეგებისგან, არასამთავრობო სექტორი აზრი არ აქვს არჩევნებს, მაინც არაფერი ესვლილებები არის ბუტაფორია, რომ ისევ გაყალდება ყველაფერი. ეს არაერთხელ თქვი შალვა და შენის კაცხარ ვისაც ეს ესმის. პირდაპირ მუშაობს ხელისუფლებაზე და მის სასარგებლოდ, იმიტომ რომ ჩვენ ქვეყანაში არ აგვაქვს არჩევნებზე მინიმუმის და არ არის ბარიერი იმისა, რამდენი ამომრჩეველი და მოვიდეს. 100 კაცი რომ მოვიდეს არჩევნებზე, არჩევნებს ჩატარებულად ჩაითვლება. ანუ ხელისუფლებას მოდი შევთანხმდეთ, რომ ყავს თავისი გარანტირებული ელექტორატი, იგივე რაც თქვით, სახელმწიფო სექტორში დასაქმებულები, ესენ. და თუ ამ დროს კრიტიკულად განწყობილი, ოპოზიციურად განწყობილი, თუნდაც ნეიტრალურად განწყობილი ამომრჩეველი არ მოვიდა, იმიტომ რომ აზრი ვერ დაინახა. მაშინ რა თქმა უნდა, გაიმარჯვებს. პროცენტი არ გაიმარჯვებს მარტო.
კოლოსალური პროცესს აჩვენებს ძალიან მაგას მოსულთა მოსულთა მოსულებში ხედავთ წილი გაიზრდება ამიტომ დღეს იმაზე კი არ უნდა ვილაპარაკოთ რომ რასაშინელება და არაფრად არ ვარგე არამედ პირიქით ყველამ გვაქვს შანსი რომ ხო ყველამ იზრუნოს იმაზე რომ ელექტორატს ამომრჩევოს თითოეულ მოქალაქეს მოტივაცია გაუჩინოს მოტივაცია იმისა რომ არჩევნებზე წყდება ჩვენი ბედი სხვა რა შანსია მითხარ ჩვენ გემშტობებით შენ დიდი მადლობა მოწვევისთვის უძანდი ძალიან საინტერესო ძალიან საინტერესო გადაცემა გამოგვიდა ორ შაბათს ნათიასთან ერთად მე გიმასპინძლებთ გადაცემაში სუბიექტურად ჩვენ კიდე ორ შაბათს ქუთაისში ველოდებით ყოველთვის